საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, კვლავ საღამო, დიახ, დიახ, დედაქალაქი გადატვირთულია საცობებით, მაგრამ ჩვენთან, როგორც ხედავთ, მშვენივრად შეგიძლიათ მობრძანდეთ და ნახოთ რა კარგი სიტუაცია. იმდენი ადგილი გვაქვს, რომ ნაძვის ხეც კი დაეტია და მოვიდა როგორც იქნა 19:45 წუთი და საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმა დაეთმო ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგ 2259 ტირაჟს, რომელიც გვინდა მიუძღვნათ მსოფლიო ბანკის დაბადების დღეს 1945 წელს 28 ქვეყანა შეიკრიბა, მოაწერეს ხელი და მსოფლიო ბანკი ჩამოაყალიბეს. აი ესეთი დღე არის დღეს და დიახ, დავიწყოთ 2259 ტირაჟი 82000 ლარი ჯეკპოტი და 21000 ლარზე მეტი გვაქვს დღეს. მეორე კატეგორია თან პარასკევია, ოჰო, ასეთი ამბავია დღეს ლოტოს ცხოვრებაში და 3 2 1 ჩვენ დავიწყოთ. და ჩვენი ონლაინ ეთერის შემდეგ ზუსტად ერთ საათში უკვე რუსთავი ორზე ლოტო 642 1,800,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით. ჩვენ ჩვენი 82000 ლარი გველოდება, თქვენ გელოდებათ. მთავარია აბა ახლა ივაშკაცოს ლოტოტრონმა ოქროს ბურთიც ამოგვიგდოს და ხუთი ბურთიც დაემთხვეს. რა მაგარი სურვილია თან წინა საახალწლოდ. 20-იანიც არ არის, მინდა გითხრათ, ცუდი სურვილი წინა საახალწლოდ, მთავარია კარგი. ხო, 20-იანი კარგია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენთან მხოლოდ ბურთია, თქვენთან იმედია ბევრი 20-იანები იქნება. ხუთიც არ არის ცუდი, მინდა გითხრათ, ხუთიანიც ჩამოგორდა, ჩვენთან 20-ის მერე ხუთი, ოთხჯერ ხუთი 20-ია და აი ასეთი ამბავია. აი 19-ზე რა გითხრათ? რა უნდოდა არ ვიცი, მაგრამ ლოტოტრონმა თქვა 19-იო და კი ბატონო, 19 ჩამოგორდა მესამე ბურთად. ოქროს ბურთი გვინდა რა დღეს რა? ჩამოგორდა იქით უსასრულობა, აქეთ უსასრულობა, რვიანი ჩამოგორდა და რვიანმაც დაიკავა ადგილი დღევანდელი გათამაშების კომბინაციაში და ბოლო ბურთის მოლოდინი ან ოქროს ბურთის მოლოდინი, ბოლო ბურთის მოლოდინი ან ოქროს ბურთის მოლოდინი, ბოლო ბურთის მოლოდინი ან ოქროს ბურთის მოლოდინი. და არა, 35 ჩამოაგორა სამაგეროდ. დღეს პირველი ბურთიც გვაქვს და ბოლო ბურთიც, როგორც იტყვიან ჩვენი გათამაშების სახელწოდების ამბავში. მოკლედ აღარ გვინდა ეს ალეგორიები, 2259 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია გადავიმეოროთ. 20, 5, 19, 8 და 35. 20, 5, 19, 8 და 35 ველოდებით შედეგებს და რაღა თქმა უნდა ლოტო.გ საიტი, რომელიც ახალ წლებზეც გელოდებათ და შეგიძლიათ ცოტა უცებ მოასროთ და დღევანდელი 642-ის ბილეთებით შეიძინოთ 1,800,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ იქ ზუსტად ერთ საათში რუსთავი ორზე და YouTube არხის გამოწერა არ დაგვავიწყდეს, როგორ ვაკეთებთ ესე? კლინგ! დიახ. შედეგები 891 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ხუთმა თქვენთაგანმა იმარჯვა. რაღაც საინტერესო ბურთები იყო, როგორც ჩანს ჩამოგორებული. ხუთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მესამე კატეგორიის ფონდი შესაბამისად გაიყო ხუთ ნაწილად. ასეთი ამბავი იყო დღევანდელ დღეს. მე რამოდენიმე დღით გემშვიდობებით და ყველას მინდა მოგება გისურვოთ, აბა, ყველას მოგება.